დაღმასვლა. გრიგოლ ვაშაძეს ემუქრება მარგინალიზაციის გზაზე თავდაღმართში დგას უკვე. მე მას მოუწოდებ, ღიად მოუწოდებ, რომ მისი მთავარი ამოცანა არის, რომ ის მას აქვს შანსი გახდეს რეალური პოლიტიკური ლიდერი, რომელმაც მიიღო ამდენი ხმა, პირობით მიიღო ამდენი ხმა, არა მარტო მიშისტების, უფრო მეტი მიიღო არამიშისტების ხმა. და ამიტომ აი ამ ხმების კონსოლიდაციის შესაძლებლობა მას აქვს. ის ვერ შეინარჩუნებს 800,000 ხმას, მაგრამ რამდენიმე 100,000 თუ შეინარჩუნებს მასთან ერთად მისი პოლიტიკური ჯგუფები, სხვა პოლიტიკური პარტიები, ვისანაც შეეძლება მას ურთიერთობა. ევროპულმა საქართველო მეორე ტურში მაშინვე დათო ბაქრაძე გამოვიდა, 11%-ია გაღებული. ასე კი არ არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იყო მისი მხრიდან. ჩვენ, რომელთაც ელექტორალურად რესპუბლიკელებს ძალიან სუსტი პოზიციები გვაქვს, მაგრამ ჩვენ ვისაც უჭერთ ხარს, ერთადერთი პარტია ვიყავით არანაციონალური წარმომავლობის და პირიქით ნაციონალების, ნუ ყოველთვის აღვიქმებოდი როგორც ერთ-ერთი მთავარი ოპონენტი, ხო? პარტია, რომელიც დავდექიდავთ, თქვით, რომ სწორედ იმ ხალხის ხმების მოზიდვაში, დამატებაში, რომლებიც არ არის არც მიშასი და არც ბიძინასი, ეს ხალხი სახში რო არ დამჯდარიყო და გრიგოლისთვის ხმა რომ მიეცა, ამაში ჩვენ ვიმუშავეთ და იმ 200,000 ნამატში ერთი ნახევარი დათო ბაქრაძის და ევროპული საქართველოს ხმებია, და ახლოებით ვამბობ, ახლა ზუსტად ვინ დათვლის, მეორე ნახევარი ჩვენი წახმარებითაც მოპოვილ ხმებს, ჩვენი ხმები კი არ არის რესპუბლიკელების, მაგრამ უჩვენოდ ეს ხმები არ იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენთან გააიგივა ადამიანებმა თავი, იმიტომ იმ პოლიტიკურ ძალებში მხოლოდ რესპუბლიკელები ვიყავით. ამ ტიპის ამომჩეწოდებული შუაშისტების სწავა ორგანიზებული ოპოზიცია ის დაკარგავს მიღებულ ხელმძღვანელობას. კი, ამიტომ მე ვამბობ ძალიან მარტივად, რომ ეს დღევანდელი კონფიგურაცია შეუძლებელია, შეუძლებელია ის 800,000 ხმა, რომელიც არის გრიგოლ ვაშაძის თვის მიცემული ხმები, რაც შედგება ერთის მხრივ მიშა სააკაშვილის ხმებისგან, მეორეს მხრივ ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ორგანიზაციული ხმებისგან, საკუთრივ გრიგოლ ვაშაძის ხმებისგან, ევროპული საქართველოს ხმებისგან, რესპუბლიკელების წაშველებით მობილიზებული რაღაცა კვალიფიციური შვაშისტური ანტიმიშისტური ანტიბიზინესური ხმებისგან, ანუ ლიბერალურ კონსერვატიული საკმაოდ ესეთი გავლენიანი ელექტორატის ხმები არის ჯამურად. ეს აი ამ ხმების ერთად ყოფნა არის შეუძლებელი. ამიტომ ყველამ უნდა მიხედოს